ეს ევროპის უნივერსიტეტია, ადგილი, სადაც სტუდენტის წარმატება და კეთილდღეობა მთავარი პრიორიტეტია. ევროპის უნივერსიტეტი ყოველდღიურად ვითარდება და ფართოვდება. არა მხოლოდ თანამედროვე ინფრასტრუქტურით, არამედ აერთიანებს ქვეყნის მასშტაბით მაღალკვალიფიციური აკადემიური პერსონალის გუნდს. ევროპის უნივერსიტეტში სწავლება 5 ფაკულტეტზე ხორციელდება. თითოეული მათგანის შესახებ ფაკულტეტის დეკანები გიამბობენ. ინფორმატიკის საბაკალავრო პროგრამაზე სრულად პრაქტიკაზე ორიენტირებული სწავლებაა. სასწავლო კურსები მოიცავს პროგრამული უზრუნველყოფის შექმნისა თუ განვითარებისთვის აუცილებელ ყველა თანამედროვე მიდგომასა და ტექნოლოგიებს. სტუდენტები შეისწავლიან ისეთ საკითხებს, როგორიც არის პროგრამირება, gaming development, ხელოვნური ინტელექტი, მონაცემთა დამუშავება და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით Alienware-ის ბრენდის თანამედროვე კომპიუტერებით აღჭურვილ სპეციალიზირებულ EU-Lab-ში, სადაც სტუდენტებს საშუალება ეძლევათ განახორციელონ პრაქტიკული პროექტები, შექმნან ვებგვერდები, მობილური აპლიკაციები და განახორციელონ თავიანთი იდეების შემდგომი სტარტაპირება და კომერციალიზაცია. ბიზნესის ადმინისტრირების, ფინანსების და აუდიტის ქართულ და ინგლისურენოვანი სამწლიანი საბაკალავრო პროგრამები შემუშავებულია დამსაქმელების აქტიური ჩართულობით და შრომის ბაზარზე არსებული მოთხოვნების გათვალისწინებით. სტუდენტებს საშუალება ეძლევათ სწავლის პერიოდშივე სტაჟირება გაიარონ ჩვენს პარტნიორ კომპანიებსა თუ ფირმებში, რაც უზრუნველყოფს მათი შემდგომი პროფესიით დასაქმებას როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზარზე. ევროპის უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტზე სწავლებას დარგის წამყვანი ცნობილი სპეციალისტები უძღვებიან, რომლებსაც მრავალწლიანი საექიმო და პედაგოგიური გამოცდილება გააჩნია. სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ კლინიკური პრაქტიკა მსოფლიოს სხვადასხვა საუნივერსიტეტო კლინიკებში გაიარონ. ევროპის უნივერსიტეტში სტუდენტებს დახვდებათ თანამედროვე ტექნოლოგიებით მოწყობილი ლაბორატორიები, ანატომაჟი, მრავალფუნქციური სიმულატორებით და მანეკენებით აღჭურვილი სიმულაციური ცენტრი, სადაც დარგობრივი უნარების სწავლება და შეფასება საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად მიმდინარეობს. 2022 წლიდან ევროპის უნივერსიტეტის მფლობელობაშია ჯოენის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი, სადაც მედიცინის ფაკულტეტის სტუდენტები დარგის გამოცდილი სპეციალისტების მენტორობით იღებენ კლინიკურ გამოცდილებას და აქვთ დასაქმების შესაძლებლობაც. სამართლის საბაკალავრო პროგრამა სრულად შეესაბამება თანამედროვე ადგილობრივი თუ საერთაშორისო მნიშვნელობის შრომითი ბაზრის მოთხოვნებს. სასწავლო კურსებს უძღვებიან გამოცდილი ლექტორები, მოქმედი მოსამართლეები, ადვოკატები და პროკურორები. გაცვლითი პროგრამები და სტაჟირებები ევროპარლამენტში, ევროსაბჭოში, ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, რაც შეუცვლელ გამოცდილებას და კვალიფიკაციას ძენს ჩვენს სტუდენტებს, და იურიდიული პრაქტიკები, რომლის ფარგლებშიც სტუდენტები მუშაობენ კონკრეტულ კერძო თუ საჯარო დაწესებულებებში და სხვადასხვა ტიპის სამართლებრივ დავალებებს ასრულებენ. ამჟამად ევროპის უნივერსიტეტში ფუნქციონირებს სამართლებრივი დახმარების ცენტრი, რომლის საქმიანობაშიც აქტიურად არიან ჩართული სამართლის საბაკალავრო პროგრამის სტუდენტები და რომლის ფარგლებშიც ისინი უფასო იურიდიულ დახმარებას უწევენ მოქალაქეებს. არქეოლოგიის პროგრამაზე განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა საველე არქეოლოგიურ პრაქტიკებს. თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით სტუდენტები ეუფლებიან კამერალური, დაზვერვითი და გათხრითი ღონისძიებებისათვის საჭირო ძირითად პრინციპებს. ევროპის უნივერსიტეტის ისტორიულ არქეოლოგიურ მუზეუმში დაცულია სწორედ ის მნიშვნელოვანი არქეოლოგიური კოლექცია, რომელიც ევროპის უნივერსიტეტის ექსპედიციაში არქეოლოგიის პროგრამის სტუდენტების მონაწილეობით არის აღმოჩენილი. სავეტერინარო მედიცინის ფაკულტეტის მიზანია მოამზადოს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი დარგის სპეციალისტები, რომლებიც თეორიული ცოდნის პარალელურად მიიღებენ საფუძვლიან პრაქტიკულ გამოცდილებასაც. სწავლების პროცესში სტუდენტები გაივლიან პრაქტიკულ მომზადებას თანამედროვე ლაბორატორიებში, სხვადასხვა ვეტერინარულ კლინიკებში და ექნებათ საშუალება ჩაერთონ გაცვლით პროგრამებში. ევროპის უნივერსიტეტში სავეტერინარო მედიცინის ფაკულტეტის 5წლიანი პროგრამის დასრულების შემდეგ კურსდამთავრებულები მიიღებენ მაგისტრთან გათანაბრებულ ხარისხს. ისინი შეძლებენ დასაქმდნენ როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო სექტორში სხვადასხვა მიმართულებით. ევროპის უნივერსიტეტის დიპლომირებული სტომატოლოგიის პროგრამა აგებულია ევროპის სტომატოლოგიური განათლების ასოციაციის რეკომენდაციების საფუძველზე. ამრიგად, ჩვენი პროგრამის კურსდამთავრებულები საერთაშორისო ბაზრის მოთხოვნის შესაბამის ცოდნასა და უნარებს იძენენ. უნივერსიტეტი აღჭურვილია ულტრათანამედროვე ციფრულ ტექნოლოგიებზე დაფუძნებული სასწავლო რესურსებით, ლაბორატორიებით და სიმულაციური ცენტრებით. უნივერსიტეტის მფლობელობაშია სტომატოლოგიური კლინიკა ეუდენტი, სადაც სტუდენტები გადიან კლინიკურ პრაქტიკას, სტაჟირებას და აქვთ საშუალება დასაქმდნენ სწავლების პირველივე კურსიდან. და ბოლოს გახსოვდეს, აქ ყველა შენი გულშემატკივარია.